Magazinul meu vede ce am megobrebă, taros arhistumrebă, taros arhist gamunțerebă, taros mocarulebă, ce nu-mi copiebi taros arhse, tot când vii scaișleba, ce au lebrivi clasicuri taro raider veiti, ase temase. Situația rumel se dat, zalne did imedeps am harept, nahot, ra perspective bigonia trom mocoba am situația asta, n-am duila tikneba toara is perspectiva, rascven gonia trom dat gepa, abav nahot. Șevechit hot, Pirul rixi se vechit hot, rogor credat tkven. Taro, ehla, ezare tradițiuli, pirveli, șegit hot. Rogor credat tkven taro, ehla. Iam situația și tkvens picreptan, tkvens ganț obastan, tkvens imedian obastan, dacă au și revit în ahot. Rogor credat. Când ce anhar, dacă marto, rumeriți ibrduis, este că dasa hulim iznevis mizahce, evat, nahet, tu anhar, marto. Nu ragața finanțuri, domarioba, ce nieri, ca tu pevze uc, etesi, dat când ca tu anhar, miznevi, tu anhar, ce anapi crebi, dar minda gitratrom, ai am adamians, argas, gverdit, aravin, aris marto. Magram, apus ragața mizani. Mizani romelits rgoniero amas rom miagcevs mere eqoleba tavisi partnioreits mere gamochteba qvela da ase shemdeg ragatsa ai prioriteti ai am adamianistvis aris pirveli rikshi misi materialuri ketiltgheobis gaumjobeseba ase to misi materialuri ketiltgheoba magram gishlitkhels ragats nakhet ai es gabrkolebts da ai es gishlit nervebs rom mtlianat qvelaperi ise ver aris rogorc tken gindat Perspective bim, nahot. Tkveni perspective bim. Anu, gersanam perspective bse, davekit hebit taros. Manam de unde șevekit hot kvens gverdit, vintrialeben, radamiane biarian esenif, nahot. Ramdinat, helșemt obe biarian tkveni. Nahot, ramdinat tkveni tana moazrebi. Ak gamochta ori pirovneba. Erti pirovneba, romelic khelebshi giqurebt, ase vtkvat, da dainteresebulia tkven ras izavt, imitom rom es adamiani khedavs tkvens potentsials, rom tkven sagiazrovnebis khart da tkven rom tsdilobt ragatsis gaketebas. Tumtsa am tsdelobas is adamiani sartot art tsdilobs, arapers, is nabijebs artgavs. Aris tkveni shemqure, aba tkven ras izavt kho, ais adamiani. Es rogor tsqalkhvesha dinebebi ise miiget. Es ori pirovneba, romlebis tkven gishlian khels წარმატებაში. Ჯერ არაფრისთვის არ მიგეღწევიათ, უბრალოდ თქვენი დასახული მიზნისთვის არ მიგეღწევიათ, თუ უკვე ესენი არიან ჩასაფრებულები, ერთი და მეორე ადამიანი. მეორე ადამიანი აქ ჩანს, ნუ რაღაცნაირად შეიძლება ითქვას თლიანად თქვენზე დამოკიდებული. Შეიძლება ეს იყოს ასაკით პატარა, შეიძლება ეს იყოს უბრალოდ ნუ ძალიან ისეთი მიამიტი, სუფთასულის ადამიანი, გამოუცდელი და Și umdgari pironeba. Es erti, da meore pironeba, kidev shegakhsenet, es meore pironeba, aris upro, ase vtkat, ugatsravat paraziti adamiani. Romelits gagvirdebat, tu rodis miaghtsevt tkvens ragatsa chanapiks, ai chasaprebulia. Am ori adamianistvis ar unda getvkat tkven, tkveni gegmebi. Gegmebis shesakheb, ar unda getvkat. Ekhla sheileba eseni iqnen ertgvari kheli shemshreli faktorebi, rom tkven კი მიაღწევთ თქვენსას, მაგრამ ცოტა დაგვიანებით. Აი ნახეთ თქვენი მდგომარეობა. Თქვენი მდგომარეობა, ირგული შემოჯარული ხმლები, ეს არის სიტუაცია. Ეს არის ენერგეტიკული სიტუაცია, რომელ სიტუაციაში თქვენ იმყოფებით. Ხელი შემშლილი ფაქტორები. Ხელი შემშლილი ფაქტორები კი არიან აი ეს ორი ადამიანი. Რომლებიც ელოდებიან თქვენს წარმატებას. Aba vnachot erti, tkveni chanapikri, rogori khasiatis aris, rogori energetika trialebs, am chanapikrshi, vnachot, tkveni chanapikri. Ese igi vsaubrobt raze, chemu kargeboda, tkvens perspektivaze, tu rogor khedavt am perspektivas, ramdenat asrulebadia es perspektiva da ras mogitant a es perspektiva.
Ac ciangart, tkveni ghtis shetsevna, chans navdvilat, da chans kidev 10-ianis kvertkhebi. 10-ianis kvertkhebi es aris didi survili, didi mondomeba. Tkveni aktiuri nabijebi, magram ak chans kidev raitsit, rom tkven imdenat khart, aia mizan dasakhuli, imdenat khart mizan dasakhuli, rom mis ikit uke veraphers vegar khedat. Kçirdebat ki es namdulat tkvenia, amaze agar pikrobt. Ristvis tsvalobt, ramdenat gigirt amaze tsvaleba, ramdenat gigirt es nabijebis gadatkma. Es aris zalyan shromatevadi sakme, zalyan is erti rtuli da zalyan rutinuli sakmianoba, magram nu gindat. Gindat rom miagtsiot ragas tkven chanapikrs. Magram kidev geunobit am chanapikrs miagtsevit tkven ragatsa ragatsas gverts uvlit. Aranaklib nishnelovans. Avam nakhot erti perspektiva. Rogor vkhedavt chven perspektivas da ramdenat chans perspektivis miqtseva, ase vtkvat. Perspektiva rogor chans am sakmeshi. Perspektiva. Ki batono nakhit chans ragazis miqtseva titkos gamarjveba kvertkhebis mepia movida. Ragaza sibrzne, ჭკუა, goneba, კი ბატონო, თქვენ ხართ ძალიან ჭკვიანი ადამიანი, ძალიან გონიერი ადამიანი. Შეიძლება ითქვას, რომ სხვის ბედსაც თქვენ იტვირთებთ კისერზე, თქვენ იტვირთეთ უფრო სწორად, იტვირთეთ თქვენ კისერზე და რატომ ჩემოკარგო, რატომ ყველამ განძრიოს თავისი ხელფეხი და თვითონ იმუშაონ და თვითონ გამოიმუშაონ ენერგია და თვითონ გამოიმუშაონ ფული. Რამდენადაც ფული არის ენერგია. Აი ეს ადამიანები, რომლებიც თქვენ გიყურებთ ხელებში, ხო? 1, 2 და შეიძლება მესამეც იყოს. Მინდა გითხრათ, რომ თქვენ ანებივრებთ ამ ადამიანებს და აფუჭებთ. აფუჭებთ, იმიტომ რომ ეს ადამიანები იყენებენ თქვენს ენერგიას, თქვენს ფულს. Თქვენ აძლევთ მას ფულს, ფული კი თქვენი ენერგიაა. Ai tkveni energia, როგორ გამოადგება მათ, ეს უკვე ცოტა საეჭოა, იმიტომ რომ ენერგიებთან ცოტა ისეთი ძალიან ფრთხილი მიდგომა საჭირო. Თქვენმა სხვის ენერგიის გამოყენებამ შეიძლება ადამიანები დაღუპოს. Იშვიათად რომ გამოადგეთ მათ სასიკეთოთ. Ამიტომ დაფიქრდით შემოკარგებო, აი დათვურ სამსახურს ნუ წევთ გესმით თქვენს ახლობლებს თუ კონკრეტულ პიროვნებებს. Უთხარით, აიძულეთ რომ გაისარჯონ, თუ რა თქმა უნდა ისინი ჯამრთელები არიან. გაისარჯონ, მიდგნენ, მოდგნენ, მოძებნონ სამსახური, ისწავლონ, გაძლიერდნენ და თქვენ კი მოგცეთ საშუალება, რომ ბედნიერად იცხოვროთ. Რამდენადაც თქვენი მდგომარეობა აი აქ ამის მიხედვით არ ჩანს, რომ ბედნიერი იყოთ. Თქვენი ტვირთი ჩანს აქ, ტვირთი ადამიანი რომ აიღებს თავის თავზე პასუხისგებლობას და ტვირთს, აი ესეთი ადამიანი ხართ თქვენ. Ნახოთ აბა, თუმცა ჩანხართ აი აქ თქვენი წარმატება ჩანს, თითქოს სამყარო გიწყობთ ხელს, თითქოს სამყარო გეხმარებათ. Აი ამ ქველმოქმედების სანაცვლოდ თქვენ გეხმარებათ სამყარო, მაგრამ კიდევ გიმეორებთ, აი როგორ გამოადგებათ იმ ადამიანებს თქვენი ეს დახმარება, ეს კიდევ ცალკე თემა, ეს კიდევ სამყარო იცის თვითონ როგორ გამო როგორ მოახმარს თქვენს ამ ენერგიას და ამ გაწეულ ჯაფას და შრომას ამ ადამიანებს. Ასე რომ ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ შემოკარგებო. Მე მგონი ეს უფრო ემიგრანტებს ეხებათ, ემიგრანტებს, რომლებთაც აი ესეთი ხელი აქვთ გაშვერილი თავისი ახლობლებისკენ და რასაც შოულობენ, აი ეს მიდის აი ამ ხელებიდან გესმით, აი რაღაც აღარაფერი არ რჩებათ. არაფერს არ იტოვებენ ეს ადამიანები თავის თავისთვის, არაფერს და შემოკარგებო მინდა რომ დააფასოთ, აი ეს ღვთისმადლი რის საფუძველზედაც თქვენ მუშაობთ, თქვენ გეძლევათ ენერგია რომ გამოიმუშავოთ ფული, ფული ანუ თქვენი ენერგია, თქვენი ფული აკუმულირდება აი ამ ესა თქვენი ენერგია აკუმულირდება აი ამ ქაღალდებში, რასაც ჩვენ ვეძახით ფულს გესმით და მე კი ამ ფულს თქვენ უშვებთ ხელიდან, უშვებთ იმაზე, იმაზე, იმას უგზავნით, იმას უგზავნით გესმით და თქვენ ამ ადამიანებს კიდევ და კიდევ გიმეორებთ, ამ ადამიანებს თქვენ სიკეთეს კი არ უკეთებთ. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა თუ არ არის ავად, თუ არ არის ავად ადამიანი, თქვა დაუშვა თქვენი ახლობელი, ეს სხვა საკითხია. Tu ავანტყოფ ახლობელს ეხმარებთ, ეს სხვა თემაა. Მაგრამ თუ ადამიანს აქვს ჯანი,
ორი ფეხი, ორი ხელი, აზროვნებს, ყველაფერი და ამას თქვენ მაინც ეხმარებით, აი თქვენ ამ ადამიანს აგდებთ ცოდვაში, უბრალოდ მინდა იცოდეთ. Ასე რომ ეს უნდა გაითვალისწინოთ, ჩემო კარგო ემიგრანტებო და არა მარტო ემიგრანტებო, ადამიანები, რომლებიც სიკეთით აქვთ სავსე გული და ეხმარებიან თავისიანებს უანგაროთ. Ეს უკვე დახმარება აღარ არის, ეს არის უბრალოდ ადამიანების გაფუჭება. გესმით? დაუშვათ აი თქვენი შვილების, თქვენ შვილებს როცა ეხმარებით აი ასეთნაირად, რომ მოიხმარე შვილი, ანდა აძლევთ იმდენ ფულს, რომ აი მანქანას ყიდულობთ მაგალითად. Თუ არ სჭირდება მანქანა, რაში ყიდულობთ მანქანას, გამაგებინეთ უნდაც, ხო? საზოგადოებრივი ტრანსპორტი ხო არსებობს, ხო? აი მე მაგალითად ბევრი შემთხვევა ვიცი, რომ ემიგრანტი ქალები ყიდულობენ ქმრებს მანქანებს. Მაგალითად, ხო? Ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცი, რომ ეს მამაკაცები მაგალითად ამ მანქანებით დაბრწყრიალობენ იმის მაგერად, რომ იტაქსაონ, იმუშაონ, ოჯახ შემატონ, ქმრებს ცოლებს ამოუდგნენ გვერდში, არა, პირიქით იქცევიან, მანქანებით აგრიალებენ თავიანთ, ასე ვთქვათ, ბჭყალებში საყვარლებს და მოკლედ ხშირად ოჯახებიც დანგრეულა. Ასე რომ გონს მოეგეთ, ჩემო კარგო ემიგრანტო ქალბატონებო, გონს მოეგეთ, ნუ აგდებთ ცოდვაში თქვენს ახლობლებს, თქვენს საყვარელ ადამიანებს, იმიტომ რომ ფული ეს არის მამონა, ეს არის დემონი, ჩემო კარგებო. Როცა აი ესე უშრომელად ადამიანს მოსდის ფული, ის უკვე ცოდვაში ვარდება. Იმან უკვე იმ წუთში ტრიალებს უკვე ფიქრები ტვინში, როგორ გამოიყენოს, რა სამამაძაღლოდ გამოიყენოს ეს ფული, გესმით? Და ამ დროს უკვე რაღაცა ცდუნებები იჩენს ხოლმე თავს. მოკლედ, საიდან წამოვჭერი ეს თემა, არც კი ვიცი, სიტყვა მოიტანა. Ხო, ნუ აი აქ სიტუაცია შეიქმნა ისეთი, ესე იგი, აქ ჩანს ადამიანი, რომელიც პერსპექტივებს სახავს, პერსპექტივებს, მაგრამ რას მოუტანს აი ეს პერსპექტივა? მოდით შევეკითხოთ ერთი, რას მოუტანს ეს პერსპექტივა? ვნახოთ ამ კონკრეტულ პიროვნებას. ხელშეწყობა არის, ქველმოქმედი ადამიანი ხართ, ეხმარებით ახლობლებს და ვნახოთ პერსპექტივა თქვენი. Თქვენი პერსპექტივა კიდე გაჩვენოთ, სათქვენოთ, სათქვენოთ, ჩემო კარგო, ოცნება, ოცნება, ოცნებაში იმყოფებით, რომ თქვენი თავისთვის არაფერი აღარ გრჩებათ, გესმით? თქვენი თავისთვის აღარაფერი აღარ გრჩებათ და როგორ იქნებით, მე არ ვიცი. აბა ვნახოთ კიდევ როგორ ჩანხართ. დასახული მიზანი, მაგალითად ბევრს აქვს დასახული მიზანი ბინის ყიდვა. ვნახოთ ბინის ყიდვა, პერსპექტივა. ბინის ყიდვის პერსპექტივა. ბინის ყიდვის პერსპექტივა, ღვთის შეწევნა, ღვთის მადლი. აი ნახეთ, ღვთის შეწევნა გაქვთ ბინის ყიდვასთან დაკავშირებით. კი ბატონო, არის შანსი, რომ შეიძინოთ ბინა. აი ესე. ხოლო, აი ესეც ამოვიდა, ამასაც გაგიშიფრავთ. ხოლო, რაც შეეხება პირად საკითხებს, პირად საკითხებთან დაკავშირებით გადასახედია თქვენი პირადი საკითხი, თქვენი მეორე ნახევარი გადასახედია, იმიტომ რომ აქ ცოტა რაღაცა კითხვის ნიშნები ჩანს. Ну, აქ მე აღარ გაგიშიფრავთ, რა ხდება, როგორ ხდება, ამას თქვენ თვითონაც კარგად დაინახავთ და იმედია, რომ თქვენ შეცდომებსაც მიხვდებით. აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩვენი საჯარო გაშლა. ადამიანებისთვის, რომლებიც მუშაობენ, რომლებიც შრომობენ, რაღაცები აქვთ დასახული მიზნად გონებაში და პერსპექტივები, რა მოაქვს ამ პერსპექტივებს, რამდენად არის პერსპექტივები, შანსები, ამაზედაც ვისაუბრეთ და აგრეთვე წყალქვეშა დინებებიც. მოკლედ, დიდი მადლობა, რომ მიყურე, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, ჩემო კარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, თითოეული თქვენი მოწონება აუცილებელია ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტი იყოს, უფრო ზუსტი ინფორმაცია მოგვაწოდოს. რა თქმა უნდა, თითოეული თქვენი მოწონება და ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. აი ასე, რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. 5-9-9-577-3. ვიმეორებ, 5-9-9
5777 34 3. Ეს არის ჩემი ტელეფონის მობილურის ნომერი. შეგიძლიათ დამირეკოთ და დავთქვათ რომ საათი თქვენთვის პერსონალურად აროს კარტის გაშლისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.